მრავალიდან 28 ნოემბრიდან ძალაში შედის COVID-19-ის პრევენციის ახალი რეგულაციები, რომლის მიხედვით რესტორნები და კვების ობიექტები მთლიანად გატანის სერვისზე გადადის. იზღუდება მუნიციპალური ტრანსპორტის, სავაჭრო ობიექტების მუშაობა, დისტანციურ რეჟიმზე გადადის საჯარო სკოლები და სხვა დაწესებულებები. ეს და სხვა არაერთი რეგულაცია დღეს მოსახლეობის იმ ნაწილმა შეაფასა, რომლებსაც ეს შეზღუდვები პირდაპირ შეეხო. ტანსაცმლის გამყიდველი იზა კაციაშვილი პენსიონერია, რომელმაც იცის, რომ ხვალიდან შემოსავლის ერთადერთ წყაროს დაკარგავს. ამბობს, რომ მომხმარებელთა რაოდენობა ისედაც შეზღუდული იყო. ახალი წესები კი მას მდგომარეობას უკიდურესად დაამძიმებს. გამომდივარ ეგ აი მაგ საშუალება რომ ვიყო, ხო, მარტო ვიჯდე. Ну წავიდე და მოვიდე და ვიჯდე და რაღაცა, მაგრამ ადამიანი შვილი არ შემოდის, რომ გავყიდოთ რაღაცა. გაყიდვა საერთოდ არ არის? არავინ არ შემოდის ადამიანი შვილი. აი თანაც ბოლოს ვიარ, მე კი უკვე დიდი ვარ და რაღაცა და ვზივარ ადგილზე, მაგრამ რა გავაკეთოთ უკვე, რით უნდა ვიარსებოთ? არაფერი დანაზოგით, აი რო შევდივარ დიაბეტის დამალეგის მარტო. აბა რა ვიცი, აზრი 300 ლარი მომწი და ეხლა რა ვიცი, მე თუ მოგცე მე, ძალიან ბევრი საქონელი მაქვს, მაგრამ ვერ აუყიდი. ახალი რეგულაციების მოლოდინში შეშფოთებული არიან მძღოლებიც, რომლებმაც უკვე იციან, რომ ხვალ სამუშაოდ ვეღარ გავლენ. ამბობენ, რომ ოჯახებში თანხა მხოლოდ მათში აქვთ. არც დანაზოგი აქვთ, რომ შეზღუდვების პერიოდი გადალახონ და შემდეგ ისევ ახალი ცხოვრება დაიწყონ ახალი კორონავირუსის გარეშე. რა საპირებთან შემოსავალი როგორ გექნებათ? რა შემოსავალი გექნება? არაფერი. ბალიდან მიკეთებით. რამდენი ხანი? თქვენ არის ცი? როგორც მითხრეს 24 დეკემბრამდე. თქვენი შემოსავალი ძირითადად ეს არის? ეს არის. ტაქსებს დაკავდი 4-5 კაცი და აი ჩვენ უკვე შეიძლება ეგ ხალხი რა მოძრაობს და ბა დანაზოგი არავის რა გვის აქ დანაზოგი. ეს იყო სისულელი იყო რაც. შეზღუდვები ჯერჯერობით არ შეხებია აგრომაღაზიებსაც. თუმცა ამ ობიექტების თანამშრომლებს მაინც აქვთ მოლოდინი, რომ როგორც პირველი ლოკდაუნის დროს, ახლაც ადრე ადამიანებს შეხვდები დარჩებიან გარდაუვალი შიმშილიელით. ხალხმა როგორ უნდა ისულოს? რა უნდა მიირთვას ხალხმა? შივრები და ვიხოცები. და თქვენი შემოსავალი ვენახებით სამახვე, მაგრამ წვალო ხანი კაი რაღაცა ოჯახს ვინახა. რა უნდა ვიფიქროთ, დაკეტავენ ალბათ ამასაც. რატო დაკეტავენ? ხო თქვენ რა დაკეტავენო? და ვიცი, ადრე დაკეტილი იყო და ძალიან გაუჭირდა, ძალიან. ახალი შეზღუდვების მოლოდინში, რომლებიც უკვე ხვალიდან შედის ძალაში, ადამიანებმა დღეს უკვე განსაკუთრებული თადარიგი დაიჭირეს და კვების და სხვა ობიექტების საჭირო პროდუქტების შესაძენად მიმართეს. უჩვეულო ხალხმრავლობა იყო თელავის აგრარული ბაზრის მიმდებარე ტერიტორიაზეც. იმის მიუხედავად, რომ ჩამოთვლილ იმ ობიექტებს შორის, სადაც ახალი რეგულაციები წესდება, აგრარული ბაზრები ჯერჯერობით არ მოიაზრება.